ჯარისა და საერთო თითოეული სამხედრო მოსამსახურის მნიშვნელობა ყოველთვის განსაკუთრებული იყო და იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. 2020 წელი თავდაცვის მინისტრმა ჯარზე ზრუნვის წლად გამოაცხადა, რადგან მისი განცხადებით ძლიერი სახელმწიფო ვერ შედგება, თუ არ იქნება ძლიერი ჯარი, რომელიც შესაბამის დაფასებას საჭიროებს. მინდა გაგაცნოთ ქართული ჯარის კიდევ ერთი საამაყო წარმომადგენელი სერჟანტი ნიკოლოზ მაღლაკელიძე, რომლის მიერ ავღანეთში წარმატებით ჩატარებულმა ოპერაციამ ადამიანების სიცოცხლე იხსნა. ჯარისკაცში არის ის ფიქრი, რომ გადაარჩინოს თავის თანამებრძოლი, შეიძლება დაზიანდე შენ. ჯარისკაცობა ზოგადად ეს არის, რომ გადაირჩინო თავი და სხვას გადაარჩინო. როდესაც ჯარისკაცის პროფესიას ირჩევ, პირველი ალბათ იმაზე ფიქრობ, სახელმწიფო სამსახურის რამდენად რთულ ფორმას შეეჭიდე თითოეული მოქალაქის სიმშვიდესა და ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნვას. რაც უფრო ბევრი საფრთხე დგას ქვეყნის წინაშე, სამხედრო სამსახურიც უფრო და უფრო საპასუხისმგებლო ხდება. ალბათ სწორედ ამიტომაცაა, რომ სამხედრო სამსახურს მხოლოდ პროფესიული არჩევანის დონეზე ვერ მიუდგები. ეს არის პატივი, იყო შენი ქვეყნის დაცული აწყოსა და მომავლის სადარაჯოზე, საკუთარი სიცოცხლის ფასად. რომ გავაცილე და დაუბრუნდი, სუტირილი თავი არ მეხუთე სართულზე ვცხოვრობ ბინა. და საერთოდ არავინ არ მეგონა თუ იყო კიდე იმ დასახლებაში, იქ რო ჩემი შვილი აღარ მეგულებოდა. ავღანეთში რო წავიდა დილით, რო ვდგებოდი სველი ობალიში წვემლით ყოველიღა. სალოცავი ჩანდა ჩემი სახლიდან და რო გავაღებდი კარებს, ღმერთო მშვიდობით დამებრუნე ჩემი შვილი თავის ამხანაგებიანა. სულ ასე ვილოცებოდი, მარტო ჩემ შვილს არა, ყველას იქ ყოფს. სამხედრო სამსახურში წასვლა და ხანგრძლივი დროით ოჯახისგან მოწყვეტის გადაწყვეტილება ნიკოლოზ მაღლაკელიძემ ბაბუის ცხოვრებისეული გზის გასაგრძელებლად გადაწყვიტა. გადაწყვეტილებიდან პირველ ნაბიჯამდე და ახლა უკვე სერჟანტის წოდებამდე გზა მარტივი არ ყოფილა. ჯარისკაცობა რთულია და ყველას არ შეუძლია. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ჩემი გასაკეთებელი და ჩემი საქმე, ჩემი ცხოვრების ნაწილი ეს სამსახურია, ჯარია, ჯარისკაცობა, სერჟანტობა. და ვფიქრობ, რომ ვარ იქ, სადაც უნდა ვიყო. ყველა ეტაპზე თავისებური სირთულეების გადალახვა უწევს სამხედრო მოსამსახურეს. პირველ ეტაპზე უფრო ეს შეჩვევა, ცხოვრების სტილის შეცვლა, ეს გამოწვევების, სამსახურის კარგად და ღირსეულად შესრულება. შემდეგ ამ ყველაფერს ეჩვევი და ითავისებ. ყველაზე მძაფრი კი სერჟანტისთვის ავღანეთში მიღებული გამოცდილება აღმოჩნდა. ღამის 2 საათზე მოგვივიდა დავალება ჩვენმა ასეულის მეთაურმა, გადმოგცა ჩვენ ჯგუფს, სტრაფი რეაგირების ჯგუფს, ლიმაურს, რომ უნდა გავსულიყავით ჩეხების ოპერაციის რაიონში და დავხმარებოდით მათ საპატრულო ეკიპაჟს, რომელიც იყო აფეთქებული და ყავდათ ორი დაზიანებული სამხედრო მოსამსახური. ასევე ესაჭიროებოდათ მანქანის ევაკუაცია და იმ ადგილმდებარეობის სწრაფად დატოვება, ვინაიდან კიდევ ერთხელ იყო, ასე რომ ვთქვათ, საფრთხე მოსალოდნელი. ამ ოპერაციაში ვიყავი ნავიგაციის ხელმძღვანელი, ათეულის მეთაური ვიყავი, პირველი მანქანის ეკიპაჟი. დავეხმარეთ მათ დაზარალებულებსაც, ასევე მანქანასაც გაუკეთეთ ევაკუაცია. სულ საერთო ჯამში ვიყავით 7 მანქანა, 7 საბრძოლო მანქანა და ამ 7-ვე მანქანას თავის დავალებები ჰქონდა ქართულმა და ამერიკულმა მხარემ, ორივე ერთად გავაკეთეთ და ეს პატრულიც დავაბრუნეთ უკან მშვიდობით და ჩვენს მშვიდობით, რაც შეიძლება და სწრაფად გავეცალეთ იმ ადგილს და დავრუნდით ბაზაზე. აფეთქებული ეკიპაჟისთვის უსაფრთხო დახმარების გაწევათანაც ისე, რომ შენი ჯგუფი არ დაზარალდეს, მარტივი განსახორციელებელი ნამდვილად არ არის. თუმცა სერჟანტი მაღლაკელიძე გვიყვება, რომ ამ დროს მხოლოდ ერთი ფიქრი ამოძრავებდა. ძალიან ცოტა დრო გაქვს იმისთვის, რომ საკუთარ თავზე ვიფიქრო. პირველ რიგში უნდა ვიფიქრო იმაზე, რომ ხალხი გადაარჩინო, დავალება შეასრულო და აქედან გამომდინარე შენს უსაფრთხოდ იყო. შემდეგ ხდება უფრო ამაზე ფიქრი და გაანალიზება ჩვენ
ყავდა ძალიან გამოსტილი სამხედროები, ვინც ეს დავალება ერთ გუნდად შევასრულეთ ყველამ, როგორც ჩვენი ჯგუფის და სწრაფი რეაგირების ხელმძღვანელობა, ისე ეკიპაჟი მთლიანად და ერთ გუნდად, როდესაც მუშაობს ნებისმიერი ქვედანაყოფი და ნებისმიერი ჯგუფი, ყველა დავალების შესრულება შეძლებს, რაც შეიძლება რომ შესრულდეს. დახმარების ამ სპეცოპერაციის წარმატებით ორგანიზებისა და შესრულების გამო ნიკოლოზ მაღლაკელიძე ამერიკის შეერთებული შტატების არმიის ვერცხლის არწივის მედლით დააჯილდოვეს. თუმცა სერჟანტი არც თავის დაძლეულ სირთულეებსა თუ წარმატებებზე სახლში დედასთან არასდროს ყვება. ალბათ ბუნებრივია ის, რომ არც ერთ დედას და ოჯახის წევს არ უნდა რომ თქვა ავღანეთში წახვიდე. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ეს შენი ცხოვრების წესი და ცხოვრების სტილია, გიწევს გარკვეული დავალებების შესრულება, სხვადასხვა ადგილზე მსახური. ამიტომ მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან შეგნებით შეხვდა ჩემი ოჯახი ამ ყველაფერს. ხარში მიდგანან, როგორც შეუძლიათ.